მე შემიძლია ძალიან გულის ტკენით გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ის ნარგავი, რომელიც ჩვენ ქალაქის გამშენებისათვის გავაკეთეთ, ცოტა უპატრონოთაა მიტოვებული. რუსთაველის ძეგლის უკან ჰქონდა დაახლოებით 100-მდე ვარდი დარგული, პატარა სკვერები გავაკეთეთ იქ. დღეისათვის აბსოლუტურად ყველა ან მოტეხილია, ან ამოძირკულია, ну, მოვლელია და უპატრონოთა. ყვავილებს უული, იმიტომ რომ მიყვარს ყვავილები და მიყვარს ჩემი ქალაქი. თუნდაც დღევანდელ დღესაც მე გამოვედი, იმიტომ რომ კიდევ თვალი გადავავლო იმ პატარა გაკეთებულ საქმეს, რომელიც ჩემს ქალაქს შევძინე.